ეჭვი მაქსიმ ცხოვრებაში ერთხელ მაინც ყოველს გაგიჭრიათ თითი ან ხელიან რაიმე ნაწილის ხეულისა და გაჭრის შემდეგ რამდენიმე ხნის შემდეგ შეგიმჩნევიათ ამ ადგილას სიცითლე, შეგიმჩნევიათ რომ ეს ადგილი შეგისივდათ, ამ ადგილზე იყო მომატებული ტემპერატურა და იყო მტკივნეული. ეს რეალურად არის ანთების კლასიკური სიმპტომატიკა, ვთქვათ მაკროსიმპტომატიკა. თუმცა დავწეროთ ამ ყველაფერს ერთად, ქვია ანთებითი რეაქცია. ამ სიმპტომებს აერთიანებს, ასე ვთქვათ, ანთებითი რეაქცია. და ანთებითი რეაქცია რეალურად არის ერთგვარი ბრძოლის ველი პათოგენსა და ადამიანის იმუნურ სისტემას შორის. ეს ანთების ოთხი სიმპტომი ძალიან ადრე ძველათვე შეამჩნიეს ხალხმა შეამჩნია ძველად და იგივე მედიცინაში დღემდე პრინციპში არ შესრულა ეს სიმპტომატიკა, არაფერ დამატებია. ადიდგანვე შეამჩნიეს, რომ ანთების ნიშნები ეს იყო და დღესაც ამ ნიშნებით, ამ სიმპტომებით ხელმძღვანელობენ, როდესაც ანთებაზე მიდის ეჭვი. და განურჩევლად იმისა, რა ადგილის ანთება იქნება და რა ზომის იქნება ეს, თუნდაც იგივე გაჭრილი თითის ადგილას ლოკალურად არ იქნება ეს ნებისმიერ სხვა ორგანოსი, ყველგან იქნება მსგავსი სიმპტომატიკა. და მე მგონი საინტერესო იქნება, რომ გითხრათ ამათი ლათინური სახელებიც. ეს იქნება რუბორ, ანუ სიცითლე, ტუმორ, ანუ შესიება, კალორ, ანუ ტემპერატურა, და დოლორ, ანუ ტკივილი. ახლა მოდით დავხედოთ პატარა სცენარი ანთების, განვიხილოთ მოლეკულურ დონეზე რა ხდება და შემდეგ მოლეკულური დონეზე ახსნილი მექანიზმით განმარტოთ თითოეული სიმპტომი, რომელიც ახასიათებს ანთებას. წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ ვიღაცა, ჩვენ არა ვიღაც სხვას მოდით თქვათ, რომ ხელში ან სადმე კანში შეაჭეს ლურსმანი, რომელიც იყო ძროხის ფეკალიებით დაბინძურებული. უბრალო ლურსმანის პრინციპში აბსოლუტურად საკმარის იქნებოდა დასაბინძურებელ ანთების გამოსაწვევად, მაგრამ ეს ფეკალიებში დაბინძურება უფრო დრამატულს ხდის ყველაფერს, ალბათ ამეთანხმებით. მოკლედ დავხატოთ ლურსმნის წვერი. ეს დრამატულობა იმაში გამოიხატება, რომ საკმაოდ დიდი რაოდენობით ბაქტერიები იქნება, რომ კარგი წყარო და საკვები ნიადაგი არის გასამრავლებლად ბაქტერიებისა. ეს იყოს ლურსმის წვერი. და აქ დავხატოთ უხეშად ესე გადიდებულად კანის უჯრედები. აქაც ქონდა იქნება გარკვეული დაზიანება უჯრედებისა. აქვე სიახლოვეში კანთან იქნება პოხიერი უჯრედები და ცოტა ხანში მოგახსენებთ ამ უჯრედების ფუნქციას. აგრეთვე აქ კანთან ახლოს გვაქვს დენდრიტული უჯრედები, რომლებიც ფაგოციტების კლასს მიეკუთვნებიან და დენდრიტულს არანაირი კავშირი არ აქვს ნერვულ სისტემაში არსებულ დენდრიტებთან. უბრალოდ ფორმა აქვს ისეთი, რომ თითქოს დენდრიტები გააჩნია. ეს არის და ეს. და ეს გარდა იმისა, რომ არის ფაგოციტი, არის აგრეთვე პროფესიონალი ანტიგენ წარმოდგენილი უჯრედი. კანში ჩვენ ვიცით, რომ გვაქვს უხვ სიხლძარღვები. ეს სიხლძარღვებამდე, ეს უშუალო კონტაქტში არა ეს სიხლძარღვი კანთან, რეალურად გამოყოფილია ინტესტიციული სითხით ან უჯრედშორისი სითხით. თუმცა აქ დავწეროთ, რომ ეს არის უჯრედშორისი სითხე. რა თქმა უნდა, საკმაოდ ესე უხეშად და ზედაპირულად და გამარტივებულად ვხატავ და ავხსნი ყველაფერს. უჯრედშორისი სითხე. ეს იყოს კაპილარის კედელი. ამ უჯრედებს ეწოდებათ ენდოთელიოციტები, ანუ ენდოთელური უჯრედები. ეპითელური უჯრედების იმ ნაწილს, რომელიც წარმოქმნის სისხლძარღვების კერძოდ ამ შემთხვევაში კაპილარების კედელს, არის ენდოთელიოციტები. და აქ სისხლში არის სისხლის უჯრედები, იგივე წითელი ერითროციტები, აგრეთვე გვექნება ლეიკოციტებიც. იმის შემდეგ, როდესაც დაარღვევს კანის თლიანობას ეს ლურსმანი და ამ ლურსმანზე დიდი რაოდენობით იქნება ბაქტერიები, ეს ლურსმანი დაარღვევს პირველად ბარიერს, ვიცით რომ არასპეციფიკური იმუნიტეტის პირველი ხაზი, ასე ვთქვათ, ფრონტის ხაზი არის ბარიერები, კერძოდ კანი, მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი ლორწოვანი გარსი და კუჭის მჟავიანობა და ამ შემთხვევაში ეს კანზეა საუბარი, კანის თლიანობა არის დაარღვეული. შესაბამისად ძალიან მარტივად შეაღწევენ უკვე მჭრილობიდან კანში, კანის სისქეში, კანის ქვეშ რეალურად ეს ბაქტერიები. და მოხდება დაინფიცირება, მოკლედ ჭრილობისა. ამაზე საპასუხოდ მაშინვე გამოათავისუფლებენ პოხიერი უჯრედები მათ შიგნით არსებულ ჰისტამინს. და ჰისტამინი, ალბათ გაგიგიათ ეს ტერმინი, ჰისტამინი თუ არა წამლებზე მას გაგიგიათ ანტიჰისტამინური პრეპარატები, რომელსაც ალერგიის შემთხვევაში სვავენ. ჰისტამინი არის ის მედიატორი, რომელიც განაპირობებს სისხლძარღვების გაფართოებას
და ჰისტამინის ეფექტიც არის და გარკვეულ ანთების სიმპტომატიკას, იგივე ქრონიკული ალერგიული რინიტი ჰისტამინით არის განპირობებული, ჭინჭრის ციება, ან კოღოს ნაკმენზე რომ შესივდება და გურტიკარია ვითარდება, ეგეც არის ალერგიული რეაქცია ჰისტამინით განპირობებული. მოგდა ამ შემთხვევაში პოხირ უჯრედები გამოათავისუფლებს დიდ რაოდენობით ჰისტამინს, რაც განაპირობებს გაფართოებას, ანუ ვაზოდილატაციას, ანუ კაპილარების გაფართოებას გამოიწვევს. გარდა ამისა, აქ წარმოიქმნება მთელი რიგი ქემოკინებისა, სხვაფრად დავხატოთ მოდით, ამ ქემოკინებს დაასინთეზებენ დაზიანებული უჯრედები და მათქვეზე არსებული უჯრედები, რომლებიც აღმოაჩინეს ასე ვთქვათ ბრჭყალებში, რომ მოხდა შემოჭრა და დაზიანება რაღაც აგენტის მიერ, აგერთვე თვითონ ეს ბაქტერიებიც დაასინთეზებენ გარკვეულ ნივთიერებებს, რომელსაც ქემოკინების როლი გააჩნიათ. ეს ქემოკინები რეალოდ არის არის მოლეკულები, სასიგნალო მოლეკულები, პატარა მესენჯერი მოლეკულები. როგორც უკვე ვთქვი, ჰისტამინი განაპირობებს ვაზოდილატაციას და გვექნება ასეთი სურათი ამის გამო. ვაზოდილატაციის გამო ერთმანეთს დაშორდება ენდოთელიური უჯრედები, შესაბამისად კაპილარები გახდება უფრო მეტად გამავალი, ჯერ იმის გამო, რომ ზოგადად კაპილარების დიამეტრი გაიზრდება, ზოგადად აქ მოდინებული სისხლის რაოდენობაც გაიზრდება, ხოლო ერთმანეთს დაშორებული ენდოთელიური უჯრედები განაპირობებს იმას, რომ სისხლები გამავალიც იქნება, შესაბამისად პლაზმა დიდი რაოდენობით გადავა უჯრედშორის სივრცეებში, ანუ ზოგადად ისედაც ხდებოდა გადინება ამ ყველაფრისა, იმის გამო რომ მცირედ გამავალი იყო კაპილარები და ხდებოდა ნორმაშიც გასაცვლა მცირე რაოდენობით მაკრო და მიკრო მოლეკულებისა, მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე უჯრედებიც კი გაეტევა, იმ დონეზე იქნება გაფართოებული ენდოთელიოციტებს შორის სივრცეები. მოკლედ როგორც ვთქვით, გადავა დიდი რაოდენობით სითხე, კერძოდ პლაზმა, ხოლო ეს ქემოკინები მოაღწევენ უკვე სისხლძარღვებამდე და ამ ქემოკინებისადმი მგრძნობიარე რეცეპტორები გააჩნიათ სისხლის თეთრ უჯრედებს. კერძოდ, ყველაზე პირველად რეაგირებას მოახდენენ ნეიტროფილები, როგორც ერთ-ერთ წინა ვიდეოში ვახსენე, ნეიტროფილები პირველები მოდიან ანთების კერაში. ისინი ჯერ განიცდიან მარგინაციას, კერძოდ დაუახლოვდებიან კედელს კაპილარებისა, შემდეგ მოხდება როლინგი, ანუ ნელ-ნელა გაგორდებიან და ეს გაგორებას გამოიწვევს ზედაპირზე არსებული რეცეპტორები, პერიოდულად ნელ-ნელა დაკავშირება. რომ წარმოვიდგინოთ, ახლა ეს იყოს კედელი სისხლძარღვის, სადღაც აქ იყოს ნეიტროფილი, რომელიც თავისთვის მიცურავს, ასე ვთქვათ. მოსულმა ქემოკინმა განაპირობა ის, რომ ის დაიძრა ამ ქემოკინის მიმართულებით და დაუახლოვდა კედელს, და მაგრამ ეს ამ კედელში რაღაც ერთმა რეცეპტორმა დაიკავშირა, რამაც ოდნავ შეანელა, მეორე რეცეპტორმა კიდე ოდნავ უფრო შეანელა და ერთგვარად ესე ბორბალივით დაიწყო გაგორება კედლის გასწვრივ, საბოლოო ჯამში დაუკავშირდა კედელს და შემდეგ მოხდა მისი ექსტრავაზაცია, ანუ გასვლა სისხლძარღვის გარეთ, ანუ ექსტრავაზაცია. იგივე დიაპედეზით შეიძლება ეწოდებოდეს ამ პროცესს. ანთების კერაში მისული ნეიტროფილი კი შეასრულებს იმ ფუნქციას, რაც უნდა ასრულოს, მოახდენს ფაგოციტოს, ან გამოათავისუფლოს სხვადასხვა ნივთიერებებს და იქ მოახდენს ბაქტერიების განადგურებას. აქვე არ დაგვეწოს, რომ არიან დენდრიტული უჯრედები, რომლებიც გარდა იმისა, რომ მოახდენენ ფაგოციტოს, ასევე წაიღებენ MHC-2 კლასზე, დაიმაგრებენ უბრალოდ ამ ანტიგენის ნარჩენებს, უბრალოდ ამ პათოგენის ნარჩენ ანტიგენს და წარუდგენენ ლიმფოციტებს, ეთორთა განმავლობაში უკვე ეს ლიმფოციტებიც ჩაერთვებიან უკვე საქმეში, მოულენ ანთების კერაში და B ლიმფოციტი ანტისხეულებს გამოუმუშავებს, T ლიმფოციტიც გარკვეულ მონაწილეობას მიიღებს მათ განადგურებაში და მოკლედ ჩაირთვება იმუნური პასუხი, მოხდება მობილიზაცია ყველაფერიცა და ეს ერთობლიობაში ეს წარმოიქმნება ბრძოლის ველი, ესე უხეშად რომ ვთქვათ, და ყველაფერს ერთობლიობა გვაძლევს იმ სიმპტომ კომპლექს, რომელიც ახასიათებს რეალურად ანთებას. და მოდით ახლა ვეცადოთ განმარტოთ თითოეული სიმპტომი აქ არსებული მიმდინარე პროცესებით. სიცილე განპირობებულია სისხლძარღვების გაფართოებით და შესაბამისად ჭარბი რაოდენობის სისხლის მიდინებით. შესიება გამოწვეულია კაპილარების გამავლობის გაზრდით, შესაბამისად დიდი რაოდენობით სითხე გადადის უჯრედშორის სივრცეში და ამ გადასულ სითხეს ანთებით ინფილტრაც ეწოდება, ექსუდატი. ტემპერატურა აგრეთვე სისხლძარღვების გაფართოებით არის განპირობებული, იმის გამო სისხლი ზოგადად თბილი არის და გარდა ამისა, ეს სხვადასხვა
ინდროგენული ნივთიერებებიც გამოიყოფა, რაც შემდეგ უკვე შეიძლება ცხელებას გამოიწვიოს, ხოლო რაც შეეხება მტკივნეულობას, ტკივილი შეიძლება იყოს განპირობებული უშუალოდ ამ გამოთავისუფლებული მედიატორების ზემოქმედებით ნეირონებზე, ტკივილის რეცეპტორებზე უფრო სწორად, ან შეიძლება უბრალოდ ინფილტრაციის დროს შესიებულმა სითხემ მოახდინოს კომპრესია ნერვებს და ამანაც დამატებითად გამოიწვიოს მტკივნეულობა. და ვიდეოს ბოლოს ბარემო ახსენებ კიდევ იმ აგენტებს, რომლებიც აქამდე არ გიხსენებია და აგრეთვე მონაწილეობენ ანთებით რეაქციაში და ზოგადად პათოგენის განეიტრალებაში. ეს არის კომპლემენტის ცილები, ეს არის კომპლემენტის სისტემა, ეს არის გარკვეული ცილების კომპლექსი, რომელიც პლაზმაში ცირკულირებს და ანთების შემთხვევაში ან პათოგენის შეჭრის შემთხვევაში აქტიურდება. კომპლემენტის სისტემა ხა ბოლომდე არ არის შესწავლილი მექანიზმი, მაგრამ ისინი მიეკუთვნებიან არასპეციფიკურ იმუნურ პასუხს და ისინი სხვადასხვა მეთოდებით ახდენენ პათოგენების ლიკვიდაციას. კერძოდ, მათ შეუძლიათ ოფსონიზაციას, შეუძლიათ უშუალოდ პირდაპირი ზემოქმედებით განადგურება, ან შეუძლიათ ლიზისიმათი გარსის. მოკლედ, ამა თუ იმ მექანიზმებით კომპლემენტის სისტემაც არასპეციფიურად ახდენს განადგურებას პათოგენის და აგრეთვე გარკვეულ წვლილს იღებს იმ რთულ რეაქციათა კომპლექსში, რასაც ეწოდება ანთებითი რეაქცია. და აქ, როგორც წეღან ვახსენე, ზემო ჩამოთვლილი ყოველი ეს პროცესი განაპირობებს იმ 4 ძირითად სიმპტომს, რომლითაც ანთებითი რეაქცია ხასიათდება.